წვიმაც ესეთი უნდა. ჟუჟუნა. ტყუილად არ არის რა სახე ფეხებზე შეყენებული. დაძირა. თელი უბა. წავიდა. ჩემი ნაგვის კუთები საბანაოდ ხილად. მაინც და მაინც ეს ადგილია ჩაწეული იქით. სიმშრალეა. მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ვიდეოს დასაწყისში პატარა ამონარები ნახეთ. მთელი ღამის განმავლობაში ესეთი ტროპიკული შტორმი იყო და დილით რო გამოვედი სურპრიზი დაგვხდა. ფაქტიურად ვენეცია მოვიდა ჩვენ სახლთან. მთელი ჩვენი უბანი ჩაძერული იყო და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მინუსი ტროპიკებში ცხოვრების განსაკუთრებით კუნძულებზე. ვინც გაიგებს კუნძულს და ტროპიკებს ყველას თავში აზრად მოსდის პლაჟი, მზე, ოკეანე, პალმები, გართობა და რაღაცა უპრობლემო ცხოვრება, თუმცა ჩვენ მაცხოვრებლებს, ვინც აქ რეგულარულად ცხოვრობთ და გვაქვს საკუთარი სახლები, ყოველთვის საფრთხის წინაშე ვდგევართ ქარიშხლების და შტორმების ნებისმიერ დროს, განსაკუთრებით ზაფხულისკენ ახლოს შეიძლება ისეთმა ქარიშხალმა გადაგვიაროს, რომ ჩაძიროს მთელი კუნძულები კარგ ხნის მანძილზე და საკმაოდ დიდი ზარალია. დღეს რა თქმა უნდა ქარიშხალი არ იყო, მაგრამ ისეთი საგაზაფხულო ტროპიკული შტორმი იყო, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობის ნალექით დაგვატყდა თავს და ის ადგილები, რომელიც ოდნავ მაინც ჩაწეული არის ზღვის დონესთან შედარებით, აღმოჩნდა წყლის ქვეშ. როგორც ხედავთ, დილასთან შედარებით ეხლა ნენელა უკვე შრება, აქავრობა. დღეს დილით მერიის წარმომადგენლები იყვნენ. გზის სავალი ნაწილზე ტუმბი ქონათ ჩაყენებული და აი ამის იქით არის უკვე ოკეანე და მილებით ტუმბავდნენ წყალს, თუმცა ძალიან დიდი რაოდენობის წყალი არის და შესაბამისად რაღაც ნაწილი ამოაშრეს, თუმცა ჩემი სახლის ქვედა ნაწილი საძირკველთან ჯერჯერობით კიდევ ესეთი წყლის ქვეშ არის. აი ესე სულ წყალია. აი აქ ნიშანს ხედავთ ალბათ დაახლოებით აი აქამდე იყო წყალი, ნენელა ჩაიწია. იმის გამო რომ დავაჩქარო წყლის გადინება მაქვს ჩემი პატარა ტუმბი, რომელიც საათში დაახლოებით 7200 ლიტრ წყალს იწოვს. სამწუხაროდ ჩემი სახლის სავარჯიშო დარბაზი დამიზიან და აი ესეთი იატაკი აიყარა, დაგებული მქონა რეზენის. აი ესეთი პატარა ტუმბია, რომელიც საკმაოდ დიდი ინტენსივობით იწოვს წყალს და გზის სავალ ნაწილზე გამაქვს, რადგან ხვალეთ შეიძლება მოვიდნენ მერიის წარმომადგენლები და წაიღონ ეს წყალი, ან უბრალოდ დაშრება. აი ესე წყალში არის ყველაფერი, თუმცა აღარ შედარებაც არ არის. აი აქ შეხედავთ ამ ხელაზე იყო მინიმუმ 9 მეტრა მაინც იყო ამოსული წყალი, თუმცა რომ დაგვაწყდეს კიდე იგივე რაოდენობის ნალექი დღეს ფაქტიურად ისე იგივე მდგომარეობაში ჩავარდებით და აღმოჩნდებით ისე წყლის ქვეშ. მაშასე მინდოდა პატარა ესეთი ცხოვრებისეული ვიდეო გამეზიარებინა თქვენთვის.
ტროპიკებში ცხოვრება კარგია. აქ ბევრი პლუსები, სითბო, მზე, ზღვა, ოკეანე, უпростоრეთ. ზამთარი ჩვენ არ გვაწუხებს სიცივეები და ყინვა თოვლი, თუმცაღა ტროპიკებისთვის დამახასიათებელი პრობლემები და ჩვენს წინაშეა. რა თქმა უნდა, ეს დიდად სულით არ გაგვტეხავს, ეს არც თუ იშვიათი მოვლენაა, თუმცაღა ყოველთვის უსიამოვნო არის და უსიამოვნო ფაქტად რჩება, რადგან სახლის ქვედა ნაწილში რაც გინდა გააკეთოთ, რა თქმა უნდა, ესეთი ძვირადღირებულ არაფერს არ ვაკეთებ, თუმცაღა ნებისმიერი სახლის ინვენტარი, რა თქმა უნდა, დასანანია, როდესაც წყლის ქვეშ მიდის, ისევე როგორც მაგალითად ჩემი სავარჯიშო დარბაზი, რომელიც საკმაოდ ლამაზად მქონდა მოწყობილი, რეზინის იატაკი მქონდა დაგებული, ესეთი კაუჩუკის სტილში, მაგრამ წყალმა მთლიანად ამოყარა და ახლა დასასუფთავებელი მაქვს, გამოსაწმენდი გასაშრობი, ახლიდან დასაგები და კაცმა არც შეიძლება იქით კვირაში, ან შეიძლება ხვალევე ისევ გადმოიაროს ციკლონმა და ისევ იგივე დღეს ჩაგვეყოს. თუმცა ვჩებით პოზიტიურად. ვებრძვით სტიქიას ისე როგორც შეგვიძლია და ვცხოვრობთ ისეთ პირობებში, რა პირობებშიც გვიწევს 100%-ით დადებითი და პოზიტივი არსად არ არსებობს, რა თქმა უნდა. არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ამერიკაში ყველაფერი იდეალურად არის და არაფერი არ ხდება საერთოდ. პირიქით კატაკლიზმების თვალსაზრისით ამერიკა ერთ-ერთი ყველაზე ესეთი დაზარალებადი ქვეყანაა, განსაკუთრებით ისეთი ადგილები, სადაც ოკეანესთან ახლოს არის და დიდმა ნალექმა შეიძლება გარკვეული ზარალი მიაყენოს. თუმცა ჩვენი უბანი, როგორც ხედავთ, ეს სახლები ჩემს სამეზობლოში არის აწეული, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია და საცხოვრებელ ტერიტორიაზე წყალი თითქმის არ შედის. ჯერჯერობით ისეთი წყალდიდობა არ ყოფილა, რომ ეს მთელი ამხელა მანძილი აეაროს, ასულიყოს და უკვე საცხოვრებელ ადგილას შესულიყოს. 2005 წელს, როდესაც ვილმას ქარიშხალი მოვიდა მექსიკის ყურეს მხრიდან, მთელი კუნძულები დაძირა, ძალიან დიდი წყალდიდობა იყო, თუმცა არც მაშინ ამ დონეზე არასდროს, რა თქმა უნდა, დაახლოებით ესეთ დონეზე იყო. საკმაოდ მაღალი, რა თქმა უნდა, სასიში დონე არის. ეს გამოდის რამხელა. 2 მეტრაზე ცოტა მეტი გამოდის, რომ წყალი იყო აწეული, თუმცა საცხოვრებელ ადგილას არ შევიდა. ქარიშხლების დროს საშიშროება მარტო წყალდიდობა არ არის, არის ასევე ძალიან ინტენსიური ქარი და ხშირ შემთხვევაში თუ სუსტი წერტილი იპოვა, სახურავს ხდის და მერე მთელი წყალი და ნალექი ჩადის ზევიდან, თუ ქვევიდან წყალი არ ადის და სახურავი დააზიანა, ჩადის უკვე ზევიდან და პრინციპში ოხრდება მთელი თქვენი საცხოვრებელი ინვენტარი და ყველაფერი. ესეთი უშნოდ გამოიყურება დღეს ჩვენი სავალი ნაწილი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, თუ კიდე ესეთი ნალექი არ მოვიდა, 2-3 დღეში ისევ გასუფთავდება ეს წყალი აღარ იქნება და სულ სხვა ხედი იქნება თავის ფალმებით, ესეთი გამწვანებული, გალამაზებული. მაშინ ასე მეგობრებო, გემშვიდობებით, დროებით, მომავალ შეხვედრამდე და არ დაგავიწყეთ, რა თქმა უნდა, ჩემი არხის გამოწერა. შეძლებს დაგვარად გაგიზიარებთ ამერიკასთან დაკავშირებით ფაქტებს, ჩემი ცხოვრების გარკვეულ ნაწილს და მედია რომ საინტერესოდ მიგაჩნია ჩემი გადაღებული სიუჟეტები და ვიდეოები. გაგაბრძანდებოდეთ დროებით მომავალ შეხვედრამდე.